Ça rend que je suis d'obèse. Didi Khani ar qopil var pirdapir etershi da dges gadaqvite ro shekhodet imistvis ro visaobrot ert-ert zalyan saintereso temaze romelis me ambol dros zalyan mainteresebs. Ეს არის თემა მიკრობიომი. Გამარჯობა ყველას. Здравствуйте всем. Здравствуйте, приветствую вас. Сегодня я решила провести лайв на тему бактерии, микробы. Что это такое вообще? И как можно с этим жить? Зура, привет. Да, этерис идея имито гамичта дрес, имито хшират мицавс холме саобари имазе, рамденат сачиро, ан ар арис сачиро. Тоникеби да ай дрес момиция саобари ай ам эссенциазе да გადავწყვიტე, რომ აუცილებლად ვილაპარაკო ამ თემაზე. Здравствуйте всем. Ერთ სიტყვით, ესეთი სიტყვა, როგორიც არის მიკრობიომი, არის ძალიან ტრენდული. ახლა ჩნდება ლუქს ბრენდებში ასეთი სიტყვები, როგორიც არის პრებიოტიკები, პრობიოტიკები, ხო, ძალიან პოპულარული ხდება. საძიებო სისტემაშიც კი ჯერ კიდევ არ არის იმდენი ნახვა და დაინტერესება. გამარჯობა მარი. Да, ჩვენ კომპანიაში კიდევ არის უკვე პროდუქცია, რომელშიც შედის ეს პრებიოტიკები და პრობიოტიკები, რაც მიუთითებს იმაზე, რომ თუ რამდენად მოწინავე არის ჩვენი კომპანია და რამდენად პროგრესული და რამდენად ინოვაციური პროდუქცია გაგვაჩნია ჩვენ. თუ გავითვალისწინებთ იმ ფაქტსაც, რომ იმისათვის, რომ დამზადდეს ერთი რომელიმე პროდუქტი, ამისთვის არის საჭირო რამდენიმე წელიწადი, წარმოიდგინეთ, რამდენი წლით ვუსწრებთ ჩვენ ძალიან ბევრ ბრენდს, მათ შორის ლუქს ბრენდებსაც. Ну, იმისთვის, რომ გავიხსენოთ საერთოდ აი რა არის ეს მიკრობიომი, ეს პრებიოტიკები, ზოგადად რა არის, იცით, საკვები კეთილი ბაქტერიებისთვის და აი ვიდრე ვთქვათ ამ საშუალებაზე გადავალმოდით, ვილაპარაკოთ ზოგადად ბაქტერიებზე, აი ჯერ გავიხსენოთ რა ასოციაციებს იწვევს ჩვენში ეს სიტყვა. აი პირველი რომ იტყვი ბაქტერია, ხო, აი რას წარმოიდგენ ხოლმე, რაღაცა კოშმარულს, რაც გვაქვს ნანახი ინტერნეტში, სურათებში თუ სკოლის წიგნებში, ხო, რაღაცა კატასტროფულად გამოიყურება რაღაცა ორგანიზმი და უცებ იცი, რომ ეს ორგანიზმი აი სადღაც შეიძლება შენზე იყოს და რაღაცა ესეთი შემზარავი სურათი არის და შოკის მომგვრელი. Და ახლა ამ შოკს უფრო გავაღრმავე, აღმოჩნდა, რომ ესე იგი მეცნიერებმა რომ შეისწავლეს ადამიანის მიკრობიომი, აღმოჩნდა, რომ 1000 მილიარდი უჯრედი წარმოიდგინეთ არის, შედგება, ანუ ჩვენზე ცხოვრობს უпростоრად 1000 მილიარდი ჩვენზე და ჩვენში სხვადასხვა ბაქტერია და მიკრობი. ეს არის რო დაახლოებით წარმოდგენა რო გქონდეს ირმის ნახტომში რამდენი ვარსკვლავიც არის, იმაზე უფრო მეტი წარმოიდგინეთ. და აი თურმე ყოველი მეათე უჯრედი არის ადამიანის და დანარჩენი არის აი ეს მიკრობები და ბაქტერიები და ჩვენ ამ სამყაროსთან ერთად ესე თანავცხოვრობთ, ჩვენ თუ პირიქით, თუ ისინი თანავცხოვრობენ ჩვენთან. Да, ай турме сашуалот ту თქვენი цона არის 60 კილოგრამი. Килограмм ნახევარი არის ეს მიკრობები და ბაქტერიები.
და აი ამას უნდა როგორღაც შევეგუოთ, ასე რომ ასეთი რომანტიკული სახელი როგორიც არის მიკრობიომი, სინამდვილეში ნიშნავს რაღაცა უზარმაზარ სამყაროს ბაქტერიების და მიკრობების, ვისთანაც ერთად ჩვენ თანავცხოვრობთ, ასე ვთქვათ. და რაც მთავარია, პირველი დღიდან, დაბადებიდან ვართ მატარებლები ამ მიკრობების და ბაქტერიების, და პირველი ესეთ სასაჩუქრე ნაკრები ბაქტერიების ჩვენ გვერგება ხოლმე დედებისგან, როდესაც ბავშვი იბადება და გადის მშობიარე გზებს, დედისგან გადაეცემა სურპრიზად ბაქტერიების ესეთი სასაჩუქრე ნაკრები. და ეს აუცილებელია იმისათვის, რომ იმ თავიდანვე ორგანიზმი მიეჩვიოს ბრძოლის უნარიანობას, აღმოჩენას და განსაზღვრას, ვთქვათ, სხვადასხვა ბაქტერიების, და ასეთნაირად ძლიერდება იმუნიტეტი. და მე ისიც კი გავიგე ამას წინათ, რომ თუ ბავშვი იბადება საკეისრო კვეთით, ну ეს კი ვიცოდი, რომ საკეისრო კვეთით დაბადებული ბავშვი უფრო მიდრეკილი არის ალერგიებისკენ, მიდრეკილება აქვს. უბრალოდ ახლახან წავიკითხე, რომ მეცნიერები მუშაობენ იმაზე, რომ თუ საკეისრო კვეთით იძულების წესით დაიბადება ბავშვი, ხელოვნურად გადასცემენ იმ ბაქტერიებს, რომელიც უნდა მიეღო მას, ანუ ბავშვს, რომ გაევლო ბუნებრივი გზით მშობიარე გზები. ანუ ეს იმდენად მნიშვნელოვანია, რომ მეცნიერები ახლა ამაზეც კი მუშაობენ, რომ იმ თავიდანვე ბავშვმა მიიღოს ის აუცილებელი ბაქტერიები. ბაქტერიები, ესე იგი, არის კეთილი და მარტივი ენით რო ვისაუბროთ, კეთილი და ბოროტი არის ნეიტრალური. ნუ ნეიტრალური ბაქტერიები არის ისეთი, რომლებიც აი მოვიდნენ, დაქვედაც და წავიდნენ და არც არაფერი. არის ბოროტი ბაქტერიები, ანუ ისეთი ბაქტერიები, რომელიც პათოგენური ბაქტერიები, რომელიც ცვლიან ჩვენი კანის მდგომარეობას თუ ორგანიზმში იწვევენ ესეთ ნეგატიურ ცვლილებებს. და არის კეთილი ბაქტერიები, რომლებიც ებრძვიან ბოროტ ბაქტერიებს და გვიცავენ ჩვენ გარე ფაქტორებისაგან და აძლიერებენ ჩვენს იმუნიტეტს. და ახლა ჩვენი, ესე იგი, ამოცანა მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ შევისწავლოთ, რა უყვართ ამ კეთილ ბაქტერიებს, და იმისთვის, რომ ჩვენ მათთან ესეთი კეთილი თანაცხოვრება გამოგვივიდეს, შეუქმნათ ისეთი პირობები, რომელიც მათ უყვართ. ახლა რა უყვართ კეთილ ბაქტერიებს? კეთილ ბაქტერიებს უყვართ ჟანგბადი, კეთილ ბაქტერიებს უყვართ მჟავე გარემო. საერთოდ, ესე იგი, თქვენიც თალბათ ხო, ეს ნორმები დადგენილი არის მჟავიანობის. კანის ზედაპირზე ჩვენ გვაქვს ესეთი მჟავე გარემო, და ეს ეგრეთ წოდებული pH ბალანსი უნდა იყოს მაქსიმალურად დაცული. ითვლება, რომ 0-დან 6-მდე არის მჟავე გარემო, 7 უკვე არის ნეიტრალური და 7-ზევით თუ არის, ეს უკვე ტუტეა, ანუ ტუტე გარემო არის. და უნდა შევეცადოთ, რომ ამ ტუტე გარემოში არ გადავიდეს ეს კურსორი, იმიტომ რომ მაგ დროს მრავლდება ეს პათოგენური ბაქტერიები და მათ ეძლევა საშუალება, ესე იგი, გამრავლდნენ და მოძლიერდნენ. და საქმე იმაშია, რომ აი ახლა ყველაზე ჩემთვის შემზარავი ფაქტი, რაც წავიკითხე, იმას გაგიზიარებთ. აღმოჩნდა, რომ ტკიპებიც კი ყველას გვაქვს თურმე, და ეს მავნე ბაქტერიები ყველას გვაქვს, აი ტკიპების ჩათვლით. და უბრალოდ, როდესაც კანზე იქმნება ისეთი გარემო, რომ ეს ბალანსი ირღვევა და ეს პათოგენური ბაქტერიები მრავლდება, ხო, აი მაგ დროს ჩდება ეს სხვადასხვა დაავადებები, როგორც არის მაგალითად დემოდეკოზი და ასე შემდეგ, აკნე. ანუ ზოგადად ეს ბაქტერიები ყველას გვაქვს, ყველა ვართ ამის მატარებლები, მაგრამ ვიმეორებ, მწვავდება მაშინ, როდესაც ჩვენ შეუქმნით
მავნე ბაქტერიებს ესეთი სასიამოვნო გარემო. გახსოვთ ათეულობის წლების წინ იყო ესეთი რეკლამა Safeguard-ის და რეკლამაში ჟღერდა ესეთი ფრაზა, რომ 99.9 ბაქტერია იხოცება თუ დაიმუშავე სახე და ხელები ამ საპნით. Ახლა მას შემდეგ რაც მეცნიერება ისწავლეს ადამიანის მიკრობიომი, აღმოჩნდა რომ სტერილური კანი არ ნიშნავს სუფთა კანს და სულ მით უმეტეს არ ნიშნავს ჯანმრთელობას. Ანუ არის გარკვეული კატეგორიის ბაქტერიები, რომელიც უნდა არსებობდნენ და უნდა იყვნენ კანზე, იმიტომ რომ ეს არის ესეთი დაცვითი აპკი, რომელიც ჩვენ გვიცავს გარე სამყაროსგან, ეს არის ესეთი პირველი ფენა ბაქტერიებისაგან, შემდეგ მოდის უკვე ლიპიდური შრე. Ესეც ესეთი დამცავი ფუნქცია აკისრია მასა და ამიტომაც ამოიღეს გამოყენებიდან რამდენიმე ინგრედიენტი, მაგალითად ტრიკლოზანი, რომელიც ესე სპობს, ხელს უწყობს კეთილი ბაქტერიების დახოცვაშიც, ასე ვთქვათ. ხო და ერთ სიტყვით ჩვენი ამოცანა არის მაქსიმალურად შევინარჩუნოთ კანის, შევინარჩუნოთ კანის ზედაპირზე მჟავე გარემო, სადაც კეთილი ბაქტერიები კეთილად იცხოვრებენ და დაგვიცავენ ჩვენ. ლიპიდური შრეში, ანუ სადაც გამოიყოფა ცხიმი, წარმოიდგინეთ, იქ სხვა ბაქტერიები არსებობენ და აიცით როგორ ყოფილა, კიდე ახლა მე მარტივი ენით რომ მახსნა, არის აი კეთილი და ბოროტი ბაქტერიები, რომ გავაიგიროთ ადამიანებთან, იცით როგორ რაღაცა გამოვა, რომ როგორც ხორციჭამი ადამიანები და ვეგეტარიანელები. Ანუ აი ბოროტი ბაქტერიები არის აი ხორცჭამი ადამიანები, ანუ იკვებებიან ამ ცხიმით და არიან ზუსტად აი ასეთ გარემოში მრავლდებიან და კეთილი ბაქტერიები ჩავთვალოთ, რომ აი ვეგეტარიანელები არიან და აი ამას არჭამენ და აი მაგალითად ტკიპებიც აუცილებელია თურმე რომ კანზე იყვნენ, შეგუოთ ამ ფაქტს, რომ ყვავს და დადიან ჩვენ კანზე, თუ ჩვენ თანავ არსებობთ, მე უკვე ცოტა ეჭვმებარება ვინ არის უფრო მთავარი, მაგრამ ისინიც აუცილებელი არის თურმე რომ იყვნენ, იმიტომ რომ იმ ზედმეტ ცხიმს და ჭუჭყს მიირთმევენ და ასუფთავებენ და ანუ ყველას აქვს რაღაცა ფუნქცია. რომ გავაიგივოთ ჩვენი კანი ლამაზი ტუჩსაცხი, მადლობა ელენიკო, აი ეს ტუჩსაცხი მისმია. გამარჯობა სარა. ესე იგი, რომ გავაიგივოთ ეს მთელი სამყარო, წარმოიდგინეთ, აი როგორც ქალაქი რო იყოს და ქალაქში ხო ცხოვრობს ბევრნაირი ხალხი, არის კეთილსინდისიერი მოქალაქეები, რომლებიც მაგალითად ალაგებენ, იხდიან გადასახადებს, ანუ ყველანაირად მოწესრიგებული ხალხი და არის ვინც ანაგვიანებს მაგალითად, არის ვინც ქურდობს, არის ვინც თქვა წესიერი ცხოვრებით ცხოვრობს. აი დაახლოებით ესეთი სიტუაცია არის. მთელი სამყარო არის თავისი წესებით და თავისი რაღაც კანონებით და ჩვენ უნდა შევეცადოთ, რომ აი ეს ბალანსი არ დაირღვეს, რომ წესრიგი იყოს მთელ ქალაქში და ამ სამყაროში, ასე ვთქვათ. აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია სწორად იქნას შერჩეული პროდუქტები და თავი ავარიდოთ საპონს, იმიტომ რომ საპონი შეიცავს სოდას, შესაბამისად ამ ბალანსს დაარღვევს და წაიყვანს ტუტესკენ და შესაბამისად ჩვენ მავნე ბაქტერიებს შევუწყობთ ხელს გამრავლებაში. აქედან გამომდინარე უმჯობესია რომ კანი გავასუფთავოთ სპეციალური გელებით, რომელშიც არის დაცული ეს pH ბალანსი, ანუ ეს მჟავე გარემოსთვის აუცილებელი ფორმულა, რომელშიც არის, და აი ახლა მინდა გავამახვილო ზუსტად აი იმ პროდუქტზე ყურადღება, რომელზეც მე დღეს ერთ-ერთ გოგონასთან მომიწია საუბარი და ვუხსნიდი ზუსტად იმას, თუ რამდენად საჭიროა და სულაც არ არის ზედმეტი ეს რუტინაში. ეს საშუალება ესენცია სერიიდან Novage არის ზუსტად ის პროდუქტი, რომელსაც მე ვიყენებ ყოველ დღე დილა საღამოს, აი ამ არ ვცვლი ამ პროდუქტს და არ ყოფილა ამოღებული ჩემი რუტინიდან, რაც გამოვიდა მას შემდეგ.
შეიძლება რაღაცა ესეთები კრემის ნაკრებები შევცვალო პერიოდულად, ანუ ასაკის მიხედვით ვცვლი ხოლმე, ან შეიძლება რაღაცა სეზონურად შევცვალო, შეიძლება რაღაცა დავამატო მოვსინჯო და შესაბამისად ჩავანაცვლო სხვა რაღაცა პროდუქტით, მაგრამ ეს რჩება უცვლელად. Რატო? იმიტომ რომ ამაში არის ზუსტად ზღვის პრებიოტიკები, ანუ ის საკვები, რომელსაც მიირთმევენ ჩვენი კეთილი ბაქტერიები და რომლითაც მე ვიცავ იმ ოპტიმალურ ბალანსს ჩემი კანის ზედაპირზე. შესაბამისად კანი უფრო ჯანსაღი არის და უფრო კარგათაც გამოიყურება, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის. ამიტომ ტონიკებზე და ესეთ ესენციებზე არავითარ შემთხვევაში უარი არ თქვათ, პირიქით აუცილებლად დაამატეთ თქვენს რუტინაში. თუ მაგალითად თქვენ იგრძენით, რომ თქვენი კანი არის მგრძნობიარე, ან გახდა მგრძნობიარე, ხშირად მესმის ხოლმე, რომ ადრე არ მქონდა და ეხლა მგრძნობიარე გახდა ჩემი კანი. ესეც ზუსტად იმაზე მიუთითებს, რომ ბალანსი დაირღვა, კეთილი ბაქტერიების ნაკლებობა გაქვთ და მრავლდება მავნე ბაქტერიები. და მაგ დროს ეს მეცნიერებმაც დაამტკიცეს, რომ თურმე ფსორიაზიც, როზაცია, ესეთი და ესეთი კანის დაავადებებიც კი არის გამოწვეული დარღვევით, ბაქტერიების დარღვევით კანის ზედაპირზე, მიკრობების და ბაქტერიების დარღვევით ზედაპირზე. ამდენად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ბალანსი იყოს დაცული. ამიტომ კიდევ და კიდევ მოგიწოდებთ, რომ არ დაიბანოთ სახე საპნით, აუცილებლად დაამატოთ თქვენს რუტინაში ტონიკი ან ეს ესენცია, რომელსაც მე დიდ რეკომენდაციას ვუწევ. ასევე ძალიან ხშირად მესმის ხოლმე ცხიმიანი კანი მაქვს და მირჩევნია, რომ საპნით დავიბანო, იმიტომ რომ ესე უფრო კომფორტულად გრძნობ თავს. მაგრამ ისევ და ისევ ვიმეორებ, თუ თქვენ წლების მანძილზე მუშაობთ იმაზე, რომ გამოაშროთ ხელოვნურად თქვენი კანი, გამოდის, რომ თქვენ წლების მანძილზე მუდმივად არღვევთ pH ბალანს თქვენი კანის ზედაპირზე, რაც აუცილებლად მერე ნეგატიურად აისახება. აქედან გამომდინარე, სჯობს, რომ დაიტენიანოთ სახე, იმიტომ რომ დატენიანებული სახე ნაკლებად ცხიმიანი არის, ეს იცოდეთ, იმიტომ რომ გამომშრალი კანის ზედაპირი ნიშნავს იმას, რომ ორგანიზმი უფრო აქტიურად იწყებს გამოყოფას ცხიმის და ეს რაღაცა ესეთი შეკრული წრე გამოდის რა, ზედაპირი გამოაშრე, გააქტიურდა ლიპიდური შრე, გამოიყოფა მეტი ცხიმი, ჩვენ კიდე დავიბანეთ, ისევ გამოშრას კანის ზედაპირი, ისევ გააქტიურდა ჩვენი ორგანიზმი და გამოიყოფა ისევ უფრო მეტი ცხიმი და აი დაუსრულებელი არის ეს რაღაცნაირად ეს ციკლი. და იმისთვის, რომ ეს შეწყდეს და დაალაგდეს ერთხელ და სამუდამოდ, უმჯობესია, რომ გამოვიყენოთ დამატენიანებელი საშუალებები, რომელიც არის განკუთვნილი ცხიმიანი კანისთვის. მაგალითად, Novage სერიაში არის არაჩვეულებრივი აკნე საწინააღმდეგო სერია, რომელსაც მე ძალიან დიდ რეკომენდაციას ვუწევ, მიუხედავად იმისა, რომ მე პირადად არ მაქვს აკნე და მე პირადად არ გამომიყენებია, მაგრამ არის რამდენიმე ადამიანი, ვინც ეს გამოიყენა და მაქვს ჩემ დახურულ ჯგუფში ესეთი სპეციალური ალბომი, სადაც ვინახავ აღრთოვანებულ გამოხმაურებებს ესე სკრინების სახით. და თუ გექნებათ სურვილი, მე ამ ვიდეოს კომენტარებშიც დავდებ ამ კომენტარებს, ან დაგამატებთ იმ დახურულ ჯგუფში, სადაც შეგეძლებათ ნახოთ ეს აღფრთოვანებული კომენტარები. ერთი სიტყვით, Novage სერიაში არის არაჩვეულებრივი ცხიმიანი კანისთვის სერია, ასევე ოპტიმალში ახლა გამოვიდა უკვე განახლებული ოპტიმალსის სერია და კიდევ და კიდევ შემოვა შემდეგ კატალოგში და რებრენდინგი განიცადა ამ სერიამ. ასევე ოპტიმალში არის არაჩვეულებრივი საშუალებები ცხიმიანი კანის საწინააღმდეგო. Love Nature სერიაში ასევე არის ცხიმიანი კანის საწინააღმდეგო არაჩვეულებრივი სერია, სადაც არის დასაბანი გელი, არის ნიღაბის სკრაბი, არის დღის და ღამის კრემი, არის ძალიან კარგი ტონიკი, რომელიც ასევე ვიმეორებ აუცილებლად ჩართეთ თქვენს ყოველდღიურ რუტინაში და მაშინ თქვენი კანის ზედაპირზე ბალანსი, pH ბალანსი იქნება ოპტიმალური, რაც იმის გარანტია არის, რომ თქვენი კანი იქნება ძალიან დიდხანს ლამაზი, ახალგაზრდა, სუფთა, თუმცა არასტერილური. იმედია, რომ ჩემი დღევანდელი
ეთერის შედეგად თქვენ არ გაგიჩნდებათ შიშები და ტკბილად დაგეძინებათ, მიიღეთ ეს მოცემულობა, შევიყვაროთ ჩვენი ბაქტერიები და მიკრობები, შევიყვაროთ ერთმანეთი და ესე ერთად მიარსებოთ. Თუ რაღაცა კითხვები გაჩნდება და გაგიჩნდებათ და დაგჭირდებათ კანის რუტინის სახის მოსავლელად რუტინის შერჩევა, მომმართეთ მე სიამოვნებით. შეგირჩევთ ინდივიდუალურად თქვენთვის სახის კანის მოვლის სერიას და დაგეხმარებით ნებისმიერ საკითხში. ამ ვიდეოს შევინახავ იმისათვის, რომ სხვა დროსაც შეძლოთ ამის ნახვა. Ახლა კი გემშვიდობებით, დიდი სიყვარულით, თქვენი დიანა.